გუნდები დაუპირისპირდებიან დღეს საჩხერის მუნიციპალიტეტში. ერთმანეთს საკმაოდ ცივა. არბიტრებსა კარგი ჩაწოდება საჯარიმოში ამჯერად უკვე ბუღრიძისგან, მცდელობა მეორე და ნახოთ ამჯერად რა იქნება. ტოვებს კარს ახალგაზრდა გიორგი ჩოჩიშვილი და ეუფლება. ურა უპირატეს პოზიციაშია და იყო ტურის წინ გორის დილასთან, მაინც ბოლომდე იბრძოლებდა გორელთა. თითოეული ფეხბურთელია გაბედავა, შანსი აქვს მეორე მცდელობით კიდევ უფრო დიდი გახადოს ხობა და რა მოხდა ეხლა აქ? სასწაულებრივად გადარჩა სტუმართა გუნდი. გასაგებია გაბედავა ეგოისტ არის ხოლმე ეპიზოდების ჩვევია ხანდახან შეიძლება ახლო პირიქით. რამდენიმე მიჯრით, რამდენიმე ეპიზოდში დაშვებულმა ჩაწოდება საჯარიმოში მარკოზაშვილი თამაშობდა აქ მეორე სართულზე და საბოლოოდ ახალგაზრდა ძალიან პერსპექტიული გიორგი ჩოჩიშვილი მშვიდა და წნარად დაეუფლა. ნორს არც ერთ მატჩში, არც ერთ მატგანში არ შეცვლილა არაფერი. სამტრედია ისევ 0-2 მარცხდება საბურთალოსთან ვოლკოვისა და ტატანაშვილის გოლებით. უშედეგოდ აბავნახოთ ბუღრიძე სპრინტერული დუელი ვაჟაქიქავასთან გაექცა. უშუალო ოპონენტს კარგი გადაცემას გააკეთა ბუღრიძემ, გაბედავამ გაუშვა პირდაპირ კარში და კარგი ფეხბურთელთა მხრიდან მსგავსი ეპიზოდების შემოთავაზება მაშინ, როდესაც გაზონის საფარი არის, გაზონი არიძლევა ყველაფრის იდეალურად შესრულების საშუალებას. გაბესკი ძალიან კარგადაც აუხტა ბურთი, ესე შეგვიძლია ვთქვათ. პოზიცია ჩოჩიშვილს კარგად ქონდა შერჩეული და მეორე შეხვედრას ატარებს ბოლნისის იონის მაისურით. მეტი სათამაშო დრო სჭირდება. ძალიან სახიფათო დარტყმა და აპლოდისმენტები გოლკიპერს, რომლის შესახებაც ახლა ვსაუბრობდი. ჩოჩიშვილმა ბუღრიძეს გაბედავას არც თუ ისე კარგი საქმე გაუკეთა. აქ გურეშიძე მამოიტანა ბურთი და ერთი შეხებით ნახეთ რა ტრაექტორია მოხაზა ბურთი. ხტონებული იყო წინა ეპიზოდით, თანაც იქ სადაც ჩვენ ვართ აწყობილები და განლაგებულები იდეალურად ჩანდა ამ მომენტში ყველაფერი. პარალელურად კი არაფერი იცვლება, კვლავ იგებენ გორელები სტუმრად. შესაბამისად სამტრედია ვიჯორჯიასთან ფლეიოფის ორ რაუნდიან მატჩებს დანაკლისის გარეშე შეხვდეს აქ ისევ გაბედავა და ამჯერად უკვე რეფერი სხვაგვარად განსაჯა ეპიზოდი. ბუღრიძე ეძებს თავისუფალ გაგრძელებას. ძალიან ჭკვიანური იყო, ძალიან ჭკვიანური იყო ეს გადაცემა, მაგრამ ოდნავ კომუნიკაციის ნაკლებობა იყო სწორედ ამაზე. მოსტილი და გუნდის ერთ-ერთი ლიდერი დენის დობროულსკის სადარიგშია მიშიკო სარდალიშვილი, ფეხბურთელი რომელიც დაბრუნდა ქუთაისის ტორპედოდან და ჩემეზე ძალიან სწორადაც კვლავ იპოვა თავისი თამაში და რამდენიმე ლამაზი ეპიზოდი ერთი სიტყვით ჩვეული შეხვედრა ჩაატარა მასპინძელთა 20-იანმა იყო მიმდინარე სეზონში და ბოლო ორ წრეში საჩხერელთა კარი სახიფათო მომენტი და ჩოჩიშვილი იყო ძალიან კარგი. აპლოდისმენტები აი ახალგაზრდა 20 წლის ქართველ გოლკიპერს, რომელიც დღეს თორნიკეს არქუას ანაცვლებს. აი ვნახოთ კიდევ ერთხელ ეპიზოდი განმეორებით. ლეკთაძემ მოაწოდა კუთხურიდან ბურთი, ბრძოლა მეორე სართულზე მოიგო გაბედავამ და ერთის ვნახოთ 2-1 იგებენ კლავში და ქართლელები. აქ ის ახიფათო მომენტი საჩხერლების შეტევაზე სარდალიშვილი დარტყმა და ჩოჩიშვილია შეუდარებელი. მორიგის შანსი ჩი კარგი ცრუმოძრაობა, ოდნავ გაექცა ბურთი და საბოლოო დარტყმაზე კარგად ითამაშეს სტუმრებმა. Ну, ახლა რომ გორულ კლუბს მეოთხე ადგილზე გასვლის შანსი აქვს კიდევ, რა თქმა უნდა, ბოლო ტურზე მაქვს ხრივ გორელებმა აღარ გაუშვან, გოლი დინამოსგან და მოიგონის შეხვედრა 2-1 იგებენ გადრანისა და კოვტალიუკის გოლებით. ქვეყნის ცენტრში შეუწყვილდება. ანუ ჩიკვაიძე გადაიწევს, რა თქმა უნდა. რა დუნდო და ამ ყველაფერს ბევრი მარჩიელობა. ჩი გამომართლა კიდევაც, მაგრამ ბოლოს ვეღარ დაეუფლა და დაეწია ბურთს. მაგალი პრესინგი კი ბატონო ძალიან